აღადგენს თუ არა თავდაცვის სამინისტრო წევამდელთა გაწვევის წესს. ნოემბრის დასაწყისში გახდება ცნობილი. ამ შესახებ განცხადება თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ ჩანსულ კახაძის სახელობის თბილისის მუსიკალურ კულტურულ ცენტრში გააკეთა. როგორც თავდაცვის მინისტრმა განაცხადა, დაგეგმილია კომისიის გაფართოებული სხდომა. ასევე შეხვედრები გაიმართება ექსპერტებსა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან, რის შედეგადაც უწყების სამომავლო გეგმები გახდება ცნობილი, მათ შორის წევამდელთა გაწვევის წესთან მიმართებაში. შეგახსენებთ, რომ წევამდელთა გაწვევის წესი თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა თინათინ ხიდაშელმა 27 ივნისს გააუქმა. მიზეზად ყოფილმა მინისტრმა განაცხადა, რომ შეიარაღებულ ძალებს ძალით მიყვანილი სამხედრო მოსამსახურები არ სჭირდება. მე საზოგადოებას დავპირდი, რომ ოქტომბრის თვეში ჩვენ დავიწყებდით დისკუსიას იმ სტრატეგიის შესახებ, რომელიც მომზადებული გვაქვს. მომავალ კვირას უკვე იგეგმება კომისიის გაფართოებული სხდომა, ასევე იგეგმება ექსპერტებთან და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრა, რათა ისინი აქტიურად ჩაებან ამ დისკუსიაში და ნოემბრის დასაწყისში საზოგადოებას წარუდგენთ 100 დღის მუშაობის ანგარის, მათ შორის მომავალი საქმიანობის შესახებ ჩვენს კონკრეტულ გეგმებს, ასე რომ მათ შორის იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ ახლა წამოჭერით, ბუნებრივია მომავალში ყველაფერს დეტალურად გაიგებთ. ეს არის ჩვენი უახლესი გეგმა.